ფონდი ღია საზოგადოება საქართველო პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად ევროკავშირის მხარდაჭერით ახორციელებს პროექტს ადგილობრივი შესაძლებლობების გაძლიერება ბავშვთა უფლებების დაცვისთვის. Დღეს და ხვალ პროექტის ფარგლებში მომზადებულ რამდენიმე ფილმს წარმოგიდგენთ. პროექტის ფარგლებში მომზადებულ პირველ ვიდეოს ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ტაკიძე გაგვაცნობს. მარიამი დღეს ჩვენი სტუმარია და უფრო რთულად საუბრებს. მარიამ, გამარჯობა კიდევ ერთხელ. Პირველ რიგში მარიამ მინდა გითხრა, რომ არაჩვეულებრივად გამოიყურები. მადლობა. და გითხარი რა, პროექტზეა საუბარი, რა ფილმი უნდა დაგვიანონსო და ასე შემდეგ. ჩემი აზრით ძალიან კარგ თემაზე, მნიშვნელოვან თემაზე უნდა დავაანონსო მე პირველი ფილმი ამ პროექტის ფარგლებში. კონკრეტულად ეს ფილმი ან დღეს მე წარმოგიდგენთ შორენა ტყეშელაშვილის მოკლემეტრაჟიან ფილმს არზუს, რომელშიც განხილულია ჩვენი საზოგადოების ჩვენს ქვეყანაში არსებული ერთ-ერთი აქტუალური პრობლემა, ადრეული ქორწინება, ცნობილი ასევე როგორც ბავშვთა ქორწინება და რომელიც შეიძლება ითქვას ბავშვის უფლებების დარღვევად ითვლება. თუმცა განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქმე ეხება იძულებით ადრეულ ქორწინებას. თუმცა გამომდინარე ჩვენს ქვეყანაში არსებული ტრადიციებიდან, შეხედულებებიდან ხშირად ამას პრობლემად არ აღიქვამენ და ამიტომაც ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ჩემი აზრით აღვნიშნო 2017 წლის იანვარში მიღებული საკანონმდებლო ნორმა, რომლის მიხედვითაც 18 წლამდე მიუღწეველი პირები ვერც სასამართლოს გადაწყვეტილებით შეძლებენ დაოჯახებას, რაც გულისხმობს იმას, რომ წინა წლებში მაგალითად მათ ჰქონდათ შესაძლებლობა 16 წლის ზემოთ სასამართლოს გადაწყვეტილებით შეეძლოთ თქვათ გარკვეული პირობების გათვალისწინებით შეეძლოთ დაქორწინება. ამ შემთხვევაში, ამ ფილმის შემთხვევაში ჩვენ გავიცნობთ 17 წლის არზუ ბაირამოვას, რომელიც ცხოვრობს სოფელ კასუმლოში. ძალიან საინტერესოა ის მოსაზრებები, რომლებსაც ამ ფილმში თვითონ ამ სოფელში მცხოვრები ახალგაზრდები გაგვაცნობენ და არა მხოლოდ ახალგაზრდები. მნიშვნელოვანია აქვე აღვნიშნოთ ის, რომ უფროსი თაობის წარმომადგენლებიც ხედავენ და განიხილავენ ადრეულ ქორწინებას როგორც პრობლემას. და კიდევ ის არის მნიშვნელოვანი, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვისაუბრებთ ბევრს და თვითონ ფილმის გმირი მოგვიყვება იმის შესახებ, თუ რას ხედავს თვითონ პრობლემად ადრეული ქორწინების შემთხვევაში, რატომ ფიქრობს ასე. ეს არის მნიშვნელოვანი, რადგანაც როდესაც ჩვენ, ასე ვთქვათ, მედიის წარმომადგენლები თუ სხვა მკვლევარები თუ ასე შემდეგ საუბრობენ ამ საკითხების შესახებ, არის დამოკიდებულება, რომ ეს არ არის პრობლემა, რომ ჩვენს საზოგადოებაში ასეთი რაღაცები არ ხდება და ეს არის ოჯახის საქმე. და აი ამ შემთხვევაში ჩვენს გვაქვს შესაძლებლობა, რომ თვითონ პირველი პირიდან თვითონ მოგვიყვეთ. მოდი ნახოთ მარიამ ფილმის დარჩი ჩვენთან და შემდეგ შევაჯამოთ ფილმის შემდეგ მოკლემეტრაჟიანი ფილმი არზუ, ესე ქვია, ამ ფილმს ნახოთ და შემდეგ ისევ დაბრუნდებით მარიამთან ერთად პირდაპირ ეთერში.
მოგესალმებით ყველას. ბავშვებო, ახლა მე მინდა ვნახოთ ვიდეო რგოლი და მე გამოვთქვათ ჩვენი შეხედულება ამ საკითხთან დაკავშირებით. განათლების თვის საზიანო. განათლების თვის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ჯერ არ არის მათი ორგანები განვითარებული. ბავშვები უნდა იყოს სკოლაში და აგეთეს თავისი დავალებები. ფსიქოლოგიურად, ფიზიკურად გოგის თვის საზიანოა. გოგო უნდა მიიღოს განათლება. ეს გოგო რო გათხოვდება, მე იქნება ბავშვის დედა. ახლა იმ გოგო მარიცის თავის უფლებები და თავის ბავშვს, თავის შვილს რა უნდა ასწავლოს, ახლა მითხარი. ანუ ცოდნა არ აქვს, ჩემ ბავშვი ხარ და იქნები ბავშვის დედა, სწორედ ეს არის მიგონი პრობლემა. მე ვარ არზო ბაირამოვა და ვიბადე ამ სოფელში, სოფელ კასუმლოში და ამჟამად ვარ 17 წლის. 15-16 წლის რო ვიყავი, უკვე პროტესტი გამოჩნდა ნადრევ ქორწინებაზე, რადგან იმ დროს ნადრევ ქორწინება უკვე გავრცელებული იყო ჩემს სოფელშიც. ჩემ გარშობაც ყოფილა ასეთი რაღაცები: ერთი გათხოვდა 16 წლის ასაკში, ერთი გათხოვდა 15 წლის ასაკში, ერთი 14 წლის ასაკში უკვე დანიშნული იყო. რავი, ასეთი ფაქტებიც არ არის მცირები. ამჟამად ვცხოვრობ ჩემს ოჯახთან ერთად. ოჯახში ვართ 5 ადამიანი: მე, ჩემი და, ჩემი ძმა, დედა და ბებია. ადრე ჩემს ოჯახსაც ჰქონდა პრობლემები ჩემი აქტიობის გამო, ეს იქნებოდა პროექტებში მონაწილეობა თუ სხვა, მაგრამ მე რომ ნახეს, რომ ამაში ცუდი არაფერი არ არის, ამიტომაც ახლა ხეს მიცხობენ, მეხმარებიან და მხარს მიჭერენ. იგი დილი ჩამოვა ადრე იგვანი. ჩვენ ოჯახურად ვარსებნებით ნადრევ ქორწინებას და ჩემი და მე, ან ჩემს გარშემო არავინ უკვე არ გათხოვდება ნადრევა საქში ჩემი აზრით. В наше время тоже было раньше жениться, до 18-го тогда тоже было. Но я хорошо не смотрела этого. Мне кажется, это ненормально. Сейчас я этому девушку, я желаю, что после окончания института надо жениться, потому что это для себя очень полезно. Ну, а на здоровье, психическое, все. До 18-го они, если жениться, тогда полезно бывает. Тогда, ну, они себе нехорошо чувствуют. Ты член сопереши гайвлит, маш ткен салбат. Нахавт чешкаребзи цитили бабтеби. Эс цитили бабтеби имас нишнавсро. Им сахши арис дакурцине були, ан гатховили, ан данишнули ерте гого. და ბაბტი ნიშნავს ბედს, ანუ კარგი ბედი რო ქონდეს და ბედნიერი რო იყოს გოგო. აიგინე. ახლა ჩემი კლასელიც გათხოვდება, უკვე დანიშნულია და იმის ჭიშკარზეც არის რაღაც წითელი ბაბტა. თანაც ჩემი მეგობარია. სათინგეთთან. იო, ხალე გეთრემა. ნუ როცა გავიგერო, დაინიშნა გულიში შემოწყდა. ანუ ძალიან ცუდად იღავი ისე. იმიტომ რომ მე არ მინდოდა იმ გოგონას ძალიან უნდა სწავლა, ახლაც უნდა, რა თქმა უნდა. ანუ სულ მეუბნება რომ ვისწავლი მარნეულის კოლეჯში, მაგრამ ანუ რონებას ნება რო არ მისწონ იმას რომ ისწავლოს, როგორ იქნება ის არ ვიცი უკვე. ძალიან მინდა რომ ისწავლოს, იმიტომ რომ სკოლაშიც კარგად სწავლობდა. ირინბერნასური ჯარე. мама ჩემის, დედა ჩემის, ანა ჩემი ოჯახის პრობლემებისთვის მე ახლა დანიშნული ვარ. სწავლის გაგრძელება მინდა, მაგრამ ქორწილის შემდეგ
ცხოვრის შემდეგ არ ვიცი რომ ჩემი განათლების გავაგრძელე იქნება თუ არა. Როცა ოჯახი არ არის, თავისუფალი ხარ. ეს ძალიან კარგია. Კითხვა განათლების ძალიან კარგია. Მაგრამ როცა ოჯახი იქნება, ჩემი ბავშვები ისევ რა ვიცი, იქნება ეს ძალიან ჩემთვის ძნელი იქნება. Მინდა და რომ ექიმი ან ქართული ენის მასწავლებელი გამოსულიყავი. Ისე მინდა რომ ეს პრობლემის რაოდენობა მაინც შემცირდეს ჩემს სოფელში და ამიტომაც ამ მიზნით დავწერეთ ერთი პროექტი, რომელიც იყო ნადრევ ქორწინებასთან დაკავშირებით და რომლის შედეგადაც სოფელში გავხსნით ახალგაზრდული ცენტრი, კასუმოს ახალგაზრდული ცენტრის სახელწოდების. ეხლა აქ ვმუშაობთ ორ მიმართულებით. Спортис და განათლების მიმართულებით თანაც მუშაობს ნადრევ ასაკში ქორწინების პრევენციებზე. Თქვენ როგორ ფიქრობთ გოგონებო, რატომ არის სწავლა გოგონებისთვის მნიშვნელოვანი? Я считаю, то, что для девушки самое главное – это образование прежде всего, потому что если девушка образована, то она сможет донести до своих детей то, что знает сама. Сходя с оплепши, вахорцелепт, ватареп тренингепс на адрев корзине базе, и все в игре бебите в муша оптам сагит хсе цалиан беуш. Ай, сізнің таңыз бар ма кіріспеді? Йоқ, келеді. Чемі сахалі арзу, ситху арзу, нишнав соцнебас, чемі тавары йоцнеба, гогонеби надрыва, сакши артховды бодынен, да, имеди макс чемі е соцнеба, муамбалши реалоба тиктева. Тен сайнтересо, темазе иқо агебули, пилми, да... Ми арзу. Кейда, Мариями, ხოვოთრომ შეაჯამო საი კონკრეტულად აი რა მესიჯი თქმა იყო ამის სამ ფრაზე შეიძლება რომ მოსახლეობა მიიღოს კონკრეტულად. კი, ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში ეს ფაქტი რომ თვითონ ეს ახალგაზრდები ლაპარაკობენ ამ ყველაფრის შესახებ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის რასაც აკეთებს არზუ თავის სოფელში, თავის რეგიონში. Да, ამ შემთხვევაში კონკრეტულად მოკლემეტრაჟიანი ფილმის დასაწყისში ჩვენ ნახეთ თუ როგორ იყო უკვე როლები უფროსი თაობის ადამიანებში გადანაწილებული. Მაგალითად, კაცებს ამ შემთხვევაში ვხედავდით სახლის გარეთ რაღაც ერთობად, ხოლო ქალები ძირითადად ასე ვთქვათ, საოჯახო საქმეებით იყვნენ დაკავებული. Არ ვიცი კონკრეტულად ეს გაზრ ებული მესიჯი იყო თუ კონკრეტულად რას მიგვანიშნებს, თუმცა ამის მიხედვით ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ, რომ სკოლა იყო ის სივრცე და არის ამ ვიდეოშიც, რომელიც აერთიანებდა ახალგაზრდებს, როგორც ბიჭებს, გოგოებს, თუმცა შედეგი მომავალი, რომელიც რგოლის დასაწყისში ჩანს, ერთგვარად არ არის გამართლებული, არ არის კარგი. Ანუ ეს პატარა გოგო არზე, 17 წლის გოგო შეიძლება იყოს ელჩი, შეიძლება უწოდოთ მას იმ მიმდებარე ტერიტორიაზე მაგალითი ყველა. აუცილებლად უნდა გააგრძელოს უფრო ბევრი ასეთი ახალგაზრდა გვჭირდება სხვადასხვა რეგიონში, რომელიც დაინახავს, შეაფასებს მის ირგვლივ არსებულ კონკრეტულ პრობლემებს და შემდეგ უკვე დაიწყებს მოქმედებას. ჩემი აზრით ეს ძალიან კარგია. მაგალთიან აჭარაში და აი ამ დასახლებებში ძალიან ფართოდ გას ეს საკითხი და ძალიან პრობლემატურია და მაგრამ ერთხელ შეხები ხარ ამ თემას. დიახ, მაგრამ მოკლედ დღეს ჩვენ ვიხილეთ ფილმი არზუ, ასევე ამ პროექტის ფარგლებში კიდევ ერთხელ შევხსენებ მაყურებელს, რომ ფონდი ღია საზოგადოება საქართველო პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად ევროკავშირის მხარდაჭერით ახორციელებს პროექტს ადგილობრივი შესაძლებლობის გაძლიერება ბავშვთა უფლებების დაცვისთვის. ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში, როგორც დღეს მარიამმა შემოგთავაზა ამ ფილმის განხილვა, ესე შეიძლება ითქვას, ხოლმე და გიგაც შემოგთავაზებთ კიდევ ორ მოკლე მეტრაჟიან ესე შეიძლება ითქვას ფილმს. ყოველ გაუნხელთ მაყურებელს თუ რა ფილმები იქნება განხილული, მაგრამ და მარიამს დავიმშვიდობთ ახლა ძალიან დიდი მადლობა.